Mogę sadno być zupa z hotelem, a prawie w ławce lepciem cał to roka da se ma, czy ma obchadze to. Trzeci centenary stumrat, patony David Kobalia, żurnalisty. Saj sa szoruso donis eksperty, germanisty. Teraz faria didi analitikosy. Romusas, zalian biuri, staty bida zalian biuri, kamo chmaure bebiał, sakartuloci mignare procesewze. Im procesze, romelis dret zalian aktualuria, czwenty kwernitis, da czwenty sazagadowistis. Czwent dres, zirytadat, gwekneba saubari, anaklis porze, da abhazence. Ach, tawis tawad gamoikwe teba, etyty zalian, gamoikwe ta czems, a sytuacją pierwacze, etyty, a sety, utiertuba, utiertamogi deboleba. Anaklis porte, ragacis alternatywa. No, amazy go są obrywały, bo to nie dawity, amazy mogły robić to. To i mi to rom, a na kali sport jest niszna strom, karko ucera tak, z didi sachem se pojebis, didi motamasze bis interesy wyciade was. A co to z hogorad na rysakme? A na kali sport z gaćne, tawisy niszna loba, da z hotaszoris, menuje salme bi, i maso sachem se po, sakontrolu paket, zamczem trwaszy. Twiton i dolars. Eunuza tetwedi procenty sachem ciposi, saku treba sierczeba da, unuza tcha procenty inwestoris. A mi to, czuń ma, mi wila baragat, mi z politykum chareze, mi z ekonomikum chareze, da czuń dres miłot, ale sa intereso dasme babde, me maś dartu ne bulu, ale mi to rob, patoni dawet, i zale magali rangis profesjonali eres, a mi martule bitam kotri tas. Mogę samolot, bo David, ty nie ma dobaru, tam tam chodzi adres, mam zadać, że tam studiuje się, bo mi się obrócił meta za interesą temazę. Pardon, David, my się kwentem się gitwa za se David skrypty. Anaklis porty. Anaklis terminali. Ech chodas was nie wybija, David zawad skadia. Ech erty, my ore. Anaklis porty z ekonomikuri miśnioloba sakartolostwis. Anaklis portis ekonomikuri mnishnoloba Abkhazetitvis. Da anaklis portis politikuri mnishnoloba sakartvelotsvis da tundas Abkhazetitvis. Ai minda rom ai es mimartvuleba gamoikvetot chven saubarshi dges rom chvenma telemaqvrebleba mikhnon da igznon rom es ar aris es ubralo sakitkhi. Es ar aris sitsit vigatsas ragatsa mounda ვიღაცას ამერიკის ინვესტორებმა უარი თქვეს ამერიკელებმა, აქ ჩინეთი გამოშთა, აქ სინგაპური გამოშთა, აქ სხვები სიყვრენ, მაგრამ ვერცერთმა რატომღაც ფეხი ვერ მოიკიდა ამ ასე ვთქვათ, ამ ინვესტიცია ხელში რომ ჩაიგდო ამხელა დონეში ინვესტიცია, მე ვიცი რომ ის მილიარდები ჯდება, საბოლოოდ თუ კი მოხდება იმისი ასე ვთქვათ, ანაკლის პორტის მთლიანად დაშენება, თავისი ტერმინალები და თავისი ისე მთლიანი სრულყოფილი ასე ვთქვათ, დატვირთვით თუ აშენდება, იგი მე მგონია რომ რამდენიმე მილიარდზე ალაპარაკი, 12 მილიარდზე არის. მე ვიცი რომ მე პროექტი მაქვს, მე ნანახი და ამ პროექტში ახლა მე რამდენადაც გარკვეული ვარ. Ამ პროექტში ძალიან ბევრი რაღაცები დევს, თავისი ინფრასტრუქტურა, თავისი თვითონ ღმაწყოვანი პორტის გაუმჯობესება, მისი გაკეთილი ჩობილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვით ბატონო დავით, რას ნიშნავს ანაკლის პორტი საქართველოს? გაიხარეთ ბატონო მურმან, მადლობა მოწვევისათვის, მიესალმები თქვენს მაყურებელს, მე შემიძლია თქვა ჩვენს მაყურებელს მეთქი, იმიტომ რომ მეორე გამოდივარ თქვენთან ერთად და მაქვს საშუალება ჩემი აზრზე გამოთქვა ჩემთვის ყველაზე მტკივნეულ საკითხზე, რომელსაც აფხაზეთი ქვია, და ჩემთვის ასევე არანაკლებ მტკივნეულ საკითხზე, რომელსაც ქვია ანაკლია პორტი. თქვენმა შეკითხვამ, მე წინასწარ კი ვიცოდი რა თემაზე უნდა გვესაუბრა ჩვენ, მაგრამ პირველივე შეკითხვამ ცოტა შემოცვლევინა ჩემი საუბრის დასაწყისი და მაშინ პირდაპირ უნდა მივადგეთ იმას, რა მნიშვნელობა აქვს ანაკლია პორტს საქართველოსთვის, რა მნიშვნელობა აქვს აფხაზეთისთვის და ზოგადად რას ნიშნავს 100 მილიონ ტონა ტვირთბრუნვაზე წელიწადში ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი.
ნავს ანაკლის ხმაცხოვანი ნავსადგური იგივე ასე შეგვიძლია ვთქვათ. ამ თემასთან 2013 წლიდან მოქმედ ურთიერთობა, პირველი სტატია ამ შესახებ გამოაქვეყნა 2013 წლის თებერვალში გაზეთ ილორში ასეთი სათაურით: სააგაშვილის აჩრილი არტოებს ანაკლიას. მაიძულა ამ სტატიის დაწერა კი არ მაიძულა, მიბიძგა ერთმა შემთხვევამ, როდესაც მე დამეკავშირდნენ ერთ-ერთი კომპანიიდან, რომელსაც ჰქვია გეოგრაფიკი და ეწევა მიწის ნაკვეთების აღწერას და აზომვას მთელ საქართველოში. ისინი დაინტერესდნენ ჩემი მიწის ნაკვეთით, რომელიც მე ანაკლიაში დაბადებული ახლა ვარ, ანაკლიაში ერთადერთი ადგილია, სადაც ჩემ სახელზე მაქვს სახლი, კარმიდამო და ყველაფერი იქ არის დაკავშირებული, იმასთან არის ჩემ დაკავშირებული. გავიგე, ვეწვიე ამათ, მეთქი რა გაინტერესებდა, ამათ აინტერესებდათ ის ადგილები, რომელიც პირდაპირ ეკვროდა იმ ტერიტორიას, სადაც შეიძლებოდა შემდგომში პორტი აშენებულიყო. ამას დაემთხვა ის, რომ 2011 წელს შუა აზიის ყაზახეთში ერთ-ერთ დიდ პროექტზე მუშაობისას გერმანელებთან ერთად მე მომეწია ჰამბურგიდან ფრენა ფირმა ვისმანის წარმომადგენელთან, ექვს კაცთან ერთად ჰამბურგიდან ასტანაში. სულიად შემთხვევით ჩემს გვერდით მოხდა კაცი, რომელიც აღმოჩნდა გაეროს დამკვირვებელი, მაღალი ჩინის ოფიცერი, რომელიც ასტანაში მიფრინავდა ნაზარბაევთან შესახვედრად. ერთმანეთთან საუბარში და იყო ერთი ასეთი საინტერესო შემთხვევაც, მე თან მიმქონდა წიგნი, რომელიც მაშინ ახალი გამოსული იყო, ჭეშმარიტება და სომხური სიმართლე, ქართული ინგლისურად იყო ეს წიგნი, და ამან რო ნახა ეს წიგნი, რომელიც მე და ცარიელ სკამზე შემეშმიანა ეს კაცი და მეუბნება, თუ შეიძლება წიგნში ჩავიხედო. კიბით ისე ამოვნებით, აიღო ეს წიგნი, გადაშალა წიგნი და პირველივე შეკითხვისთანავე მეუბნება, საიდან გაქვთ ეს წიგნი? მეთქი ინგლისურად ნუ მელაპარაკებით, მეთქი ჩემი საუბრო ენა არის მეთქი გერმანული. თურმე გერმანელია ეს კაცი და გაიხარა ამ კაცმა და მეთქი საქართველოდან გამომიზავნეს ჩემმა კოლეგებმა ეს წიგნი და უნდა გავეცნო მეთქი ამას, მე ვარ ჟურნალისტი. ორი წუთი არ ვისაუბრე ერთმანეთთან და პირდაპირ მეუბნება, ანაკლიას თუ იცნობო? მეთქი გამაცინა გულში და ფიზიკურადაც, ისედაც მეთქი მოგზავნილი ხო არ არის ეს კაცი, უკვე თვითონ ამას სიმაღლე აიღო, 10,000 მეტრის სიმაღლეზე მივფრინავთ. მეუთხარი, კი ვიცნობ მეთქი ანაკლიას, უკვე ძალიან კარგად არა მეთქი და ჰო და ის ადგილი არისო, სადაც ამერიკის სამხედრო საზღვაო ბაზა უნდა აშენდესო. ოი, რას მეუბნები? ზარი 2011 წელი, მე სხვა ტელეგადაცემაში 2011 მაქ ეს ნათქვამი, რომ ეხლა მე არ დავწვილმანდები, იმიტომ რომ არ მინდა დრო წაგვართვა სამან. გერმანელის თვისება, თუ იგრძნო, რომ შენზე მეტი საუბრისას იმ თემაზე იცის, ეს თუ იგრძნო, მერე აღარ მოგეშვება, რა ქვია, და ბოლომდე უნდა დაგჩაგროს. და რახან ამან იფიქრა, რომ ამან არ იცის ფლად კარგად ანაკლიას ადარიო, მოკლედ მოხსნა სათქმელს თავი და ისეთი რაღაცები ელაპარაკა ჩემთან, რაც სინამდვილეში ჩვეულებრივ შემთხვევაში არ უნდა ელაპარაკა მას. თურმე 6 თვის განმავლობაში საქართველოში ეს კაცი ნამყოფი და ანაკლიდან ჯვარამდე დადიოდა თურმე ყოველ დღე. ეს გაეროს თეთრ ჩაფოდიანები რო დადიან, რა ქვია, ჩვენთვის ცნობილია ეს. ყველა სოფელი იცის თავიდან ბოლომდე ენგურის გაყოლებაზე თურმე. მე შევცდი ერთ მომენტში, რომ ამ წიგში ჩავდე ჩემი სავიზიტო ბარათი და წიგს გარედან აწერია ავტორები: როლან ჯალაღანია, დავით ქობალია, ნუგზარ გოგუა. ჩემს სავიზიტო ბარათსაც აწერია დავით ქობალია. გავატანე ეს წიგნი და თავის სიმიანად სავიზიტო ბარათიანად, ის კაცი მე არ შემოქმედებია, იმიტომ რომ მან ისეთი რაღაცები ელაპარაკა ჩემთან, ქართველთან მას ეს არ უნდა ეთქვა. კონკრეტულად რა ბატონო, იმან პირველად გავიგე მაშინ, რომ სამხედრო საზღვაო ბაზა უნდა აშენდეს სამხედროში. პირველად მესმის ახლა. ну რა თქმა უნდა, მე ეს
საქართველოში ჩამოსვლისთანავე გავაჟღერე აქ ჩვენთან. ამ დროს ჩვენ უკვე გამოცემდით გაზეთ ილორს, ბატონი როლან ჯალაღანია მთავარი რედაქტორი. გენიალური პიროვნება. ამის შესახებ გამოაქვეყნეთ სტატია, რომ თურმე აქ შენდება ანაკლიაში სამხედრო საზღვაო ბაზა. მაშინ იყო ასეთი თქმები, რომ ილორს ვინ კითხულობსო, გაზეთზე იყო საუბარი. ხლა ბევრჯერ ვთქვამთ, ეს სხვა გაზეთების წარმომადგენლებს ჩემთვის, ან ჟურნალისტებს. გაზეთი გამოვიდა ოთხშაბათს, სამშაბათს და სამშაბათს საღამოს გამოდის სააკაშვილი ტელევიზიით. დაგვამხო თავზეს უყველაფერი, ერთი დედა არუგინებია პირდაპირ ეკრანიდან ჩვენთვის. მერე რა მოხდაო, თუ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა შენდებაო ანაკლიაშიო, ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს? 2013 წლის თებერვალია. ამ დროს ეს მანამდე არც იყო გაჟღერებული. საერთოდ პირველი მეგავაჟღერე ეს, რა ქვია, იმიტომ რომ მე მივიღე ეს ინფორმაცია. ამის შემდეგ, ნუ წლები გავიდა უკვე, 2014-ში უკვე ძალიან აქტიურად მუშაობდით ანაკლიაზე, 2015-ში, 16-ში, 16-ში უკვე 8 თებერვალს, როგორც კიდე დამთავრდა ორწლიანი ტენდერი და გამოცხადდნენ გამარჯვებულები. ეს მაშინ ქარჩავას არ მიუღია თემურას? რა თქმა უნდა, თემურას ქარჩავა ღებულობდა მონაწილეობას და მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ მე მის გუნდთან ერთად მუშაობდი. თუ კი რაიმე ვიცი პორტზე, თუ კი რაიმე ვიცი ზღვაზე, თუ კი რაიმე ვიცი გემზე, მე ნასავლი მაქვს ბატონი სპარტაკ ერაგიასგან და ბატონი ნოდარ ცივაძისგან, პროექტია. ბატონი ნოდარ ციცივაძისგან, სპარტაკ ერაგიას ქახლავთ ყულევის ტერმინალის პროექტის ავტორი და თვითონ ამშენებელიც. აი ბატონო, და ჩაგიკითხებით ახლა, ერაგიას პროექტით აშენდება ახლა, რა ხდება თუ სხვა? ძალიან საინტერესო შეკითხვა. ოღონდ მე ძალიან სწრაფად მინდა აფხაზეთამდე მოვიდეთ, თუმცა აფხაზეთთანა ვართ უკვე პირდაპირ, ჭიშკართან, რა ქვია, ენგურის შესართავთან, როცა აღზე ვსაუბრობთ. თუკი ზღვაზე რაიმე ვიცი ბატონ ნოდარ ციცივაძისგან, ეს გახლავთ ოკეანოლოგი, მსოფლიოში ცნობილი სპეციალისტი, იუნესკოს წარმომადგენელი საქართველოში ზღვის ნაპირდაცვის საკითხებთან დაკავშირებით, კაცი, რომელიც ყოველ წელიწადს პანდემიამდე საქართველოს სახელით აკეთებდა მოხსენებას პარიზის საერთაშორისო კონგრესზე ხოლმე. აი ეს ჩავარდნა ჰქონდა ეს ორი წელიწადი და სხვათა შორის თითქმის ყველა მისი ჩასვლა და საქართველოსთვის საუბარი მას უჯდებოდა მისთვის უზარმაზარი თანხა უნივერსიტეტის პროფესორს რა უნდა ჰქონდეს იმდენი, რომ თავისთავად დააფინანსოს, ერთი კვირა დარჩეს იქ და კონგრესში მონაწილეობა. ეს ცოტა რთულია. ძალიან რთული საქმეა, მაგრამ ეს გახლავთ, უდიდესი პატრიოტი. კაცი, რომელმაც მას შემდეგ, რაც ანაკლია პორტი მშენებლობა ჩაიშალა და ჩაშალა ეს, აი ახლა მივადექით იმ მომენტს, ვინ გამოაცხადესო ტენდერის გამარჯვებულად. 2 წელს განმავლობაში მიმდინარეობდა ეს ტენდერი და დეკემბრის თვეში შეიცვალა პრემიერ-მინისტრი საქართველოსი ღარიბაშვილი. მშვენიერ დღეს, როდესაც მოწმენდილს ცაზე მეხის გავარდნას ნიშნავდა ალბათ მისი განცხადება, მე გადავდექი, მოიყვანეს კვირიკაშვილი. კვირიკაშვილმა ორწლიანი ნაჯახირები ტენდერში, ორ თვეში გადაწყვიტა და მოიყვანეს ხაზარაძე და კონტი ჯგუფი, იგივე ანაკლიის განვითარების კონსორციუმი. მე უამრავ სტატიებში და ტელეგადაცემებში მაქვს ნახსენები ის, რომ ესენი იყვნენ ის ხალხი, რომლებსაც არც სპორტის საშენებელი ფული, არც სპორტის საშენებელი პროექტი, არც სპორტის მშენებლობის გამოცდილება და ბოლოს არც სინდისიც არ გააჩნდათ, რომ უარი ეთქვათ ამ ხელახლის. ასეთ ჯგუფს თუ ასეთ პიროვნებებს გაემარჯვათ ამხელა? რო შევკრათ და აი დავჭირხნოთ ცოტა სათქმელი, მე იმას ვეთქვი, რომ ტენდერში მონაწილეების პირველი მოთხოვნა ის იყო, რომ საბუთებს ვერ შეიტანდი, თუ კი დაფინანსების ოფიციალური საბანკო გარანტია არ ჰქონდა წარდგენილი. საბუთებსაც ვერ შეიტანდა. და მოხდა ისე, რომ ჩინელები, რომლებიც იყვნენ თეიმურაზ ქარჩავასთან, ანაკლია პორტი და ეკოპარკი ერქვა ამ კონსორციუმს,
მას ხავდა თავის კომპანიაში, ამერიკული კომპანიაც, სამშენებლო კომპანია ICOM, ერთ-ერთი უდიდესი კომპანია. ევროპული რამდენიმე დიდი კონცერნი. ესენი კონსორციუმი შექმნილი იყო, ბატონო დავით? კონსორციუმი შექმნილი იყო. შექმნილი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თან საინტერესო ის არის, რომ Karchev და მისი გუნდი ამ პროექტზე მუშაობდა 2001 წლიდან, 2001 წელს Karchev-მ შეუკვეთა ბატონ Spartak Eragias, რომელსაც უდიდესი გამოცდილება ჰქონდა, უდიდესი სპეციალისტი გახლავთ მართლა საქართველოს, მე არ ამგონია მას ვინმე დაუტოლდეს ან ვინმე გავედოს და გაიჯიბროს მან ამ საქმის ცოდნაში. მე ნანახი მას ის პროექტიდან იგი სასწაული რაღაცებია. დიახ, ჩვენ არა გვაქვს ამის საშუალება, თორემ თუკი მომავალში გაგვიჩნდა, მე შემიძლია მთელი პროექტი წარმოგიდგინოთ აქ. უარყოფილი იქნა ესენი და ტენდერის გამარჯვებულად გამოაცხადეს ეს ხაზარაძე ჭალებში ქართულ ამერიკული კონცერნი. ამ დროს ვინ იყო ეს ამერიკული, ამერიკელი კურტ კონტი, რომელსაც მე ვახსენებ ჩემ სტატიებში, რომ ეს არის კომპანია და კაცი, რომელსაც კომპანია კი იყო ასაკით ძველი, მაგრამ ყველაზე დიდი საქმე მათ ჰქონდათ გაკეთებული ის, რომ ორი ბოგირი ჰქონდათ გარემონტებული, ერთი გარემონტებული და ერთი აშენებული ამერიკაში. ბოგირს ვეძახი მე 800 მეტრი ამ ხიდს კიდაც კილომეტრ ნახევრიანს, იმასთან შედარებით რაც იყო ანაკლია პორტი, თუმცა ანაკლიის მარტოხანძოვანი პორტი, რომელსაც 100 მილიონი ტონა ტვირთი უნდა გადაემუშავებინა და 2.5 მილიონი. რა მაინტერესებს? ეს სახელმწიფო ამერიკის სახელმწიფოს ინტერესებში შედიოდა ეს კონტის გუფი. ეხლა გეტყვით, გეტყვით ორი სიტყვით. ამერიკის სახელმწიფო ინტერესებში შედიოდა არა ანაკლიაში, არა სამრეწველო სავაჭრო პორტის შენებლობა, რაც Karchev-ის და Eragias პროექტით იყო გათვალისწინებული, არამედ როგორც თქვი, მე ვახსენე 2013 წელს, 11 წელს გავიგემეთ კი პირველად ანაკლიაში და დაგეგმილი სამხედრო საზღვაო ბაზის შენებლობის შესახებ. მე მქონდა უამრავი დებატები, კამათი ძალიან ისეთი უხეშთა კაც დონეზეც ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ყველას დავსაბუთე ის, რომ 2016 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იცოდა სადღაც რომელიმე სლავიანურ ქვეყანაში აუცილებლად დიდი ცეცხლი დაენთებოდა და მას არაფრით არ აინტერესებდა და არ აწყობდა ანაკლიაში, საქართველოში კერძოდ და საქართველოში და კერძოდ ანაკლიაში ასეთი უზარმაზარი პორტის აშენება, სავაჭრო სამრეწველო პორტის აშენება, რომელიც შიგნით ჯდებოდა 5 მილიარდ ნახევარი. თავის ინფრასტრუქტურიანად სამჯერ ძვირიჯდებოდა ეს საქართველოს ტერიტორიაზე შიგნით. სულ სხვა ღირებულება და ფასები არის შემდგომ ბაქომდე, ბაქოდან კასპიის ზღვის გადაკვეთით და შემდგომ შუა აზიის გავლით მთლიანად ჩინეთს გადის. მე 2015 წელს, მას შემდეგ, როდესაც ბატონმა თეიმურაზ ქარჩევამ ჩაიყვანა საქართველოს დელეგაცია ჩინეთში, ამას მიაქცია ყურადღება. 2015 წელს აპრილის თვეში საქართველოს დელეგაცია ბატონ ეღარიბაშვილის ხელმძღვანელობით, მასთან ერთად არის იმდროინდელი ეკონომიკის მინისტრი და მისი მოადგილე კვირიკაშვილი და ქუმსიშვილი, ჩადიან პეკინში და პეკინში ხვდებიან ჩინეთის ვიცე-პრეზიდენტს. ეს გახლავთ Karchev-ის კონსორციუმში შემავალი Power China-ს პრეზიდენტი. ეს იყო საქართველოს თავრობის პირველი შეხვედრა ჩინეთში, ჩინეთის თავრობის ოფიციალურ პირთან. ეს მოაწყო თეიმურაზ Karchev-მ. და არის ვიდეო კადრები, ეს ალბათ მაყურებელს ბევრს აქვს ნანახი და ნებისმიერ დროს შეიძლება ამისი ნახვა YouTube-ზე დევს ეს მასალა. ბატონი Karchev-ა ზის ჩინელების მხარეს, ჩინეთის დელეგაციის მხარეს, მოგვიდა მე პირველ მხარეს უცხედან ქართველები და მახსენდება ღარიბაშვილის აღთავანებული სახე, რომ მას თავის მთავრობის წევრებთან ერთად აქ ბედნიერება, რომ ჩინეთის მთავრობის წარმომადგენელს შეხვდეს ამ შეხვედრაზე. თან ყველაფერი მიდის ანაკლიასთან დაკავშირებით ეს საუბარი და ყველაფერზე დადებითი პასუხები, რომ ჩინელები მზად არიან ამ პროექტს ჩაუდნენ სათავეში და განავითარონ ეს. ამის შემდეგ დღევანდელი მასში თუ მონაწილეობენ ის? არა, არა, სამწუხაროდ არა. სამწუხაროდ არა, ეს სხვა ჩინური ჯგუფი არის, ეს კიდე აბსოლუტურად სხვა თემა არის. და რა ხდება? ბრუნდებიან ესენი, ბატონი Karchev-ა ბრუნდება ევროპაში.
ჩვენ გერმანიაში ხვდებით ერთმანეთთან, მე თეიმურას ვთხოვ, რომ გამიმზადეთ ამონარიდი იმ პროექტის, ანაკლია პორტის პროექტის, ღრმაწლოვანი პორტის პროექტის. Ogon desunda igos amonaridi am proektidan daakhlobit 30-40 gverdis odenobit. Megakhlavat Evropis khalta gamertianebeli humanitaruli ordenis sapatio tsevri. Chventan arian qopili prezidentebi, premier-ministrebi, finansa ministrebi, admiralebi, svada 38 svada sva kvernis. Aiset magal bankirebi. Da amatsvam shemomtavazes me ertkhel qela chemi gamosula ik rotsa ორდენის შეკრება ჰქონდა პანდემიამდე, პანდემიის მერე მე არ მიღია მონაწილეობა ამ შეკრებებში. ყოველთვის იწყებოდა ჩემი საუბარი იმით, რომ ჩვენი ქვეყანა მზადარი იმისათვის, რომ ევროგაერთიანებას შევერთდეს ის და გავხდეთ მისი სრულუფლებიანი წევრი. ჩვენ ამისი ყველანაირი პოტენციალი გაგვეჩნია ქვეყანაში, აქ არისო ომზე ლაპარაკი, აქ არისო გასისკვლაზე ლაპარაკი და აქ არისო რომელიმე სხვა გაუკმარტებელ მიმართულებებზე საუბარი. მხოლოდ და მხოლოდ ქართული ცოდნით და ინტელექტით, ჩვენი წარსულით, ჩვენი ტრადიციებით, ამითი შევდიოდით ევროპაში, ამას ისმენდნენ ესენი. ამას ხშირად ესმოდათ, ხშირად კი არა, ყველა ჩემი მოხსენების შემდეგ ეს ესმოდათ წელიწადში ორჯერ მაინც. Და ერთხელ გამიკეთეს ასეთი განცხადება, ბატონი ოთარპასაცია იყო ამ ორდენის წევრი კიდე და ბატონი შალო ამირეჯიბი, ჭაბუ ამირეჯიბის შვილი. Და პირდაპირ მითხრეს, რომ ჩვენ კარგად ვიცით, გვაქვს ინფორმაცია ანაკლიაში, მშენებარე შავი ზღვის აკვატორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პორტის, თანამედროვე პორტის, ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის შესახებ. ჩვენ მოგმართავთ წინადადებით, რომ თუ მოგვიტანთ შემოკლებულ ვარიანტს ამ პროექტისას, ჩვენ გავალგეთებთ საექსპერტო დასკვნას. ამას მეუბნებიან ბანკირები. რა თქმა უნდა, ეს მე ერთ პირაში გაამზადებინა ჩემთვის, რა ქვია, ბატონმა თეიმურას კარჩევამ, მე ჩაუბარე ეს დასკვნა მაგად. ხუთმა კაცმა სამი თვის განმავლობაში იმუშავა ამაზე. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა ხუთი ექსპერტი რო დასვა სამი თვის განმავლობაში და ამ ექსპერტი რო გააკეთებინო, რას გადაგახდებინებენ ან რას მოითხოვენ? ხო, მილიონებზე აქვს ლაპარაკი. ამას უკეთებენ ესენი საქართველოს საჩუქრად. ჩვენ შემოდგომის შეკრებაზე, ორდენის შეკრებაზე ვხვდებით და დამახვედრეს მე დასკვნა. თვარცხდები, მე აქ მაქ ამონარიდი ამისი. Да. Ერთ-ერთი ამის წევრის დოქტორ გაისლერის უორცუც საიდებს ეს ჯობია ორიგინალში წავიკითხე. ესე იგი. როდეს საუბარი აქ 100 მილიონ ტონა ტვირთ ბრუნვაზე, პორტის მშენებლობაზე, შავ ზღვაში სულ 4-5 პორტი არის დაახლოებით ამისი შემძლე, ოღონდ ყველაზე თანამედროვე ანაკლია იქნებოდა და ხუთივეს ისინი დააყენებდა თავის უკან რიგში თავისი აქტუალობით. მით უმეტეს ამ მხარეს ასეთი პორტი არ არსებობს, არც თურქეთის მხარეს. შავ ზღვაში ეს არის ნოვოროსკის, სისკის პორტი, შემდეგ ბურგასი, შემდეგ რუმინეთში არის კიდე ერთი პორტი. სულ 4 პორტი არსებობს ასეთი, რა ქვია, და ყველაზე თანამედროვე და უდიდეს დიდი იქნებოდა ანაკლია პორტი. რაც შეეხება Power China-ს, რომელიც შედიოდა კონსორციუმში, ამ ქარჩევოს კონსორციუმში. მისი ტვირთ ბრუნვა, აგერ ესეც ამაქ ამოწერილი, კამპანიის საქმიანობას ასევე მოიცავს უძრავ ქონებას, ინვესტიციებსა და ფინანსებს. 2015 წლის ივნისის მონაცემებით Power China 70.4 მილიარდი აშშ დოლარის ღირებულების ქონებას ფლობს და დასაქმებული ყავს 200,000 ადამიანი. გადავითვალოთ ახლა საშუალოდ $2,000 ვთქვათ ამათი ხელფასი რა იქნებოდა ტრანზაქციაში. თვიური მარტო ეს რა ქვია, გადასახადები. 2014 წელს კომპანიის შემოსავლებმა 42.4 მილიარდი აშშ დოლარი შეადგინა. 2015 წელს Power China-მ მსოფლიოს 100 ქვეყანაში 1575 მსხვილი პროექტი განახორციელა.
ახლა გადავიდეთ ქვემოთ. Თუ რა მნიშვნელობა აქვს ჩინური გიგანტი სახელმწიფო კომპანიის Power China-ს ყოფნა სანაკლია პორტის პროექტში, მოუსმინოთ საბანკო ექსპერტ ავსტრიელ დოქტორ რაინერ გაისლერის დასკვნას, რომელიც მან 2015 წლის ლიხტენშტაინის დედაქალაქ ვადუცში ანაკლია პორტის მშენებლობის პერსპექტივებზე საუბრისას გააკეთა. ბატონებო, 10 წლის წინ ევროპაში ვინმეს რომ შავ ზღვაზე ანაკლიაში მეგაპროექტის აშენების საკითხი გამოეტანა სადისკუსიოდ, მას სიბრალულით შევხედავდით. უნდა მოგახსენოთ, მსგავსი პროექტების მომზადებას წლები სჭირდება. ყველასათვის ცნობილია, რომ დიდი პროექტების განხორციელება კი არ არის პრობლემა, არც მისი დაფინანსების, წყაროების მოპოვება რთული საქმე. რთული და ძნელად მისაღწევი პროექტის დასრულების შემდგომ მისი მუშაობა ამ შემთხვევაში უნიკალური ფინანსური და ლოგისტიკური მოდელია ერთმანეთთან მორგებული, სადაც ინვესტორი დამთავრებული პროექტის მომხმარებელი და ხანგრძლივი ფუნქციონირების გარანტი ხდება. ეს გახლავთ ჩინეთის სახელმწიფო. არ დაგვავიწყდეს, რომ ევროპაში გაყიდული პროდუქციის 90%-ზე მეტი ჩინეთში არ წარმოებული და მისი მომხმარებლამდე სწრაფად მიტანა უზარმაზარი მოგების გარანტია. ამ მხრივ ანაკლია პორტი და ახალი აბრეშუმის გზის უნიკალური შემოთავაზება, როგორც ჩინელი, არამარტო ჩინელი მეწარმეებისთვის, ასევე ევროპელი მომხმარებლებისათვის. აი, ყველაფერია ნათქვამი და ეს არის გენიალური ბატონო და მე რა მაინტერესებს, იცით? ეს იყო. მაგრამ დღეს ხომ უკვე გამარჯვებულის გამოცხადდა, უკვე ანაკლია პორტი უნდა აშენდეს, ხომ? ხომ ასე მარტო პორტი ხარ უნდა აშენდეს, არა? ტერმინალიც აშენდება თავისთავად ცხადია. თავისთავად ცხადია, კი, და ტერმინალი. აჩერ ამასთან რამე კავშირში არის ეს დღევანდელი? ეხლავე გეტყვით. ჩაიშალა ეს პროექტი მას შემდეგ, რაც როგორც თქვით, ხაზარაძე და ეს პონტი შემოიყვანეს, გამოაცხადეს გამარჯვებულად. მათ ფული არ ჰქონდათ, საკუთარის ჩადების არანაირი სურვილი არ ქონია ხაზარაძეს, ასე ვთქვათ, მაგრამ იმდენი ფული ნამდვილად არ ექნება ამას, რაც ამას სჭირდება, რა ქვია, ამის აჩენებას. მთელი მსოფლიო მოიარეს მათმა და ყველაზე პირველი მევიგებდი ინფორმაციას იმ ჩემი ევროპელი ლიხტენშტაინელი ექსპერტებისგან, რომ ქართველები მივიდნენ ამ და ამ კომპანიასთან ფულის ათხოვნელად. მე დავწერე ყველა მხრიდან, მხოლოდ და მხოლოდ ქების სიგელები წამოიღეს ამათმა, რა გარგი საქმისთვის მოგიგედიათ ხელიო, ერთი კაპიკი არავინ არ მისცა ამათ. მიზეზი რა იყო ამის? მიზეზი ის იყო, რომ მე დავით ხობალიამ თუ გავიგო 2013 წელს, რომ საქართველოში და კერძოდ ანაკლიაში ამერიკის შეერთებული შტატები აპირებდა სამხედრო საზღვაო ბაზის აშენებას, იმ მილიარდების მფლობელი, რომელმაც შეიძლება ის არიწოდა, ან რომელი ჭკუათ ყოფილი ჩადებდა ანაკლიაში ფულს, რომელიც გახდებოდა ვიღაცის სამიზნე. მე ვახსენე ერთ მომენტში, რომ 2016 წელს კარგად იცოდა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, სადღაც რომელიღაც სლავიანურ ქვეყანაში დაენთებოდა უზარმაზარი ცეცხლი და მან კარგად იცოდა თურქებისგან, რომ მიუხედავად იმისა, რომ თურქეთი არის ნატოს წევრი, ის არამცდუ ბომბებს ააფეთქებინებს ვინმეს თურქეთის ტერიტორიაზე, ხელყუმბარასაც კი არ შეგატანინებს შიგნით, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. ამიტომ მას სჭირდებოდა რომელიმე სხვა ადგილის, საიდანაც ის ადვილად შეუტევდა რუსეთს, ან ბელორუსიას, ან და ეს უკრაინა. ეს აღმოჩნდა უკრაინა. მე უკრაინის ომი 28-ელს დაიწყო, სამწუხაროდ ჩემს დაბადების დღეს დაემთხვა ეს საქმე და 28-ში მაქ პირველი სტატია გამოქვეყნებული, რომ ეს არც ერთ შემთხვევაში არ უნდა უწოდოთ ეს დევსეს სტატიები ჩემს გვერდზეც, YouTube-ზეც ეს დევსეს სტატია. მეთქი, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა უწოდოთ ამათ რუსეთ-უკრაინის ომი, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ომი უკრაინაში, სადაც ინგრევა უკრაინა და კვდებიან უკრაინელები, იხოცებიან უკრაინელები და რუსები. უკრაინელები და რუსები. ყველაზე მეტი სამწუხარო ამბავი უნდა გითხრათ, ჩვენ ადრე გვისაუბრია იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს შეხვედრები კი ორპირაში ერთხელ მაინც, ქართველი, ავსტრიელი, შვეიცარიელი და გერმანელი ჟურნალისტები ვჯდებით ღამე კომპიუტერთან და მიდის განხილვა ორპირაში ერთხელ მსოფლიოში მომხდარი ამბების და რაც შეიძლება შემდგომ მოხდეს კიდეც. როგორ აფასებენ დღეს ბოლო სტადიას უკრაინაში ომისას? ბოლო სტადიას იმიტომ ეძახი მე, რომ 50 მილიონიანი უკრაინიდან სადღაც 16-18 მილიონია დარჩენილი. რამდენიმე ასეული მილიარდი დაიხარჯა ამ ომში, რა ქვია, უკრაინის გამარჯვებისთვის, ბრჭყალებში გამარჯვება. ჩემი ეს ხსენებული ექსპერტები და ჟურნალისტები მე ასეთ ამბებს მეუბნებიან: დავით, ჩვენ
არ გვაქვს იმის იმედი, რომ იმ 16 ან 18 მილიონი უკრაინელის ამოსაწყვეტ ფულს კიდე ჩადებს ვინმე, რადგანაც მას ორჯერ მეტი დაჭირდება, ვიდრე თქვათ 32 მილიონი, 30 მილიონი უკრაინელის დახოცვას და განდევნას უკრაინიდან. რადგანაც იმ 18 მილიონში შედის ის ხალხი, რომლებიც ადგილზე თუ არ ჩახოცე უკრაინას აღარ დატოვებენ. აი ეს ამაზე არავინ არაფერს არ წერს და არავინ არაფერს არ ლაპარაკობს, უბრალოდ მოუწოდებენ უკრაინელებს, რომ ბოლო უკრაინელამდე უნდა იბრძოლონ რუსეთის წინააღმდეგ. ესენი პირდაპირ ვაცხადებ, პირველად არ არის ეს განცხადება ჩემი მხრიდან, ესენი გინდა ქართველი იყოს, გინდა უკრაინელი იყოს, რა ჯიშისაც არ უნდა იყოს, ესენი არიან მოსისხლე მტერი იმ უკრაინელების ნარჩენებისა, რომლებიც ჯერ კიდევ ცოცხალი არიან და თავიანთ ქვეყანაში ცხოვრობენ. ესე იგი ამისი პერსპექტივა უკრაინას ესე იგი ნაკლებად გააჩნია. მე ეს არის იმ ჩემი კოლეგების და მეგობარი ექსპერტების აზრი. ერთმა ჭკუის კოლოხმა ასეთი რაღაცა მიწრავა, გავაკეთე ეს განცხადება, იქნება გვითხრაო სახელი და გვარები. არა, იმაზე და დაბადების დღესაც დაგპატიჟებთ, რა ქვია, ასეთებს იმ ექსპერტებისა და მათო სახელი და გვარს როგორ გაკადრებთ. მე ამის თქმის უფლება არ მაქვს. ბატონო დავით, ჩვენ ახლა ხვეცით და თქვენ ძალიან ბრწყინვალედ საუბრობ და ძალიან დიდ სიღრმეებში შედიხართ. ეს თავისთავად ცხადია და საინტერესოა ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, მაგრამ აი ახლა დღეს უკვე ჩვენ გვაქვს უკვე მოცემულობა, რომ ანაკლიის პორტში უკვე გამოიმართა ჩინურმა და ჩინურ სინგაპურულმა კომპანიამ. აი როგორ ფიქრობთ ახლა თქვენ? ესე იგი, ნუ კარგი, ახლა ის რაც იყო, იმიტომ რომ წარსულია და მას ვერ მოახერხებ ჩვენ. თქვენ დღეს როგორ ფიქრობთ, ახლა რამდენად რეალურია, რეალურად იქნება ის, რასაც ჩვენ ველოდებით და ვთქვათ ანაკლის პორტისგან და აშენდება ის, რაც უნდა აშენდეს ჩვენი აზრით? მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აქ მე უნდა მქონდეს პატარა ჩანაწერი ამასთან დაკავშირებით. საინტერესოა ეს მაყურებლისთვის, ჩვეულებრივი ადამიანისთვის, რომელმაც გაიგო ანაკლიაში მეორე მსტელობის შესახებ პორტის მშენებლობაზე. ჩემთვის ეს არის არადამაჯერებელი ინფორმაცია. ის კი არა, რომ ისინი არ შეხვედრიან, კი შეხვდნენ ისინი ერთმანეთს იქ. შეხვდნენ, ილაპარაკეს ამაზე, 51% საქართველოს მხარეს რჩება და 49% ინვესტორის იქნება. სხვათაშორის ისეთი შტაბეშილება რჩება იმ ძველი წინადადებებიდან, რომელიც ფინიშის სწორზე ჰქონდა ანაკლია პორტი და ეკოპარკს, ანუ ქარჩევა ერაგიას მხარე კონსორციუმს, ქარჩევას კონსორციუმს და ჰქონდა ხაზარაძე კონტიჯგუმის კონსორციუმს, მგონი არც დღევანდელი მთავრობის არც ერთმა წევრმა არ იცი ზუსტად ამის შესახებ. მე ამას თამამად ვაცხადებ, იმიტომ რომ საუბარი მიდის იმაზე, რომ აღფრთოვანებული ვართ, 51% მიიღო იმან, რა ქვია, სახელმწიფო. ჩინელები თვითონ გაგეთებდნენ ამ განცხადებას, რომ სახელმწიფოს ჩვენ საჩუქრად ვაძლევთ 15%, მაგრამ მას თუ სურვილი აქვს, შეუძლია რამდენი პროცენტსაც მოითხოვს, იმდენი აიღოს თავის თავზე. ეს 59%-დან ხდება? აი არა, ის პირველ პროექტზე ვამბობ, პირველ ტენდერზე ვამბობ. იქაც არისო ეს პრობლემა. ეს იყო, არსებობდა ასეთი წინადადება, ოღონდ სახელმწიფო ამაზე არ ამბობდა, არავითარ განცხადებას არ აკეთებდა, იმიტომ რომ ის იმ მომენტში იყო საშინელი წნეხის ქვეშ ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მას არ ჰქონდა იმისი უფლება და არც სიტამამე რომ განცხადება გაეკეთებინა. თუ ვინმე სათინაამდე გვაქვს, იქნება ეს თავრობიდან თუ ოპოზიციიდან, მას შეუძლია თავიანთი აზრი შემატყობინონ, მე და მეც გავცემ პასუხს ამაზე. ბატონო დავით, მე რა მაინტერესებს, იცი, ეს ყველაფერი, ნუ კარგი, ახლა ეს უნდა აშენდეს და ღმერთმა განსომიც აშენდეს და საქართველოს მაინც ახლა თქვენი გათხრებით, ახლა ეკონომიკური სარგებელი რამდენი იქნება? ერთხელ იყო ასეთი საუბარი და იქ ითქვა, გავაცხადებ, არის ერთი ბრწყინვალე ანალიტიკოსი, ბრწყინვალე მეცნიერი, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, პროექტების მიმართულებით მუშაობს. ეხლა ბატონი ნოდარ ციცივაძე რომ ახსენე, მისი შვილი გიორგი ციცივაძე და მან ასე რაღაცა თქვა, რა გვინდა დიდი თავისტურებაო,
ასი მილიონი, ათი დოლარი თქვა თუ ტონატვირთის მოგება, ათი დოლარი მხოლოდ პორტისთვის. ასი მილიონიდან ეს არის ათი მილიარდი უცბად. და ათ დოლარად ვინ ჩამოგიტანს სადმე იმას, ან ვინ იმუშავებს ამას. მინიმუმზე. ამან მინიმუმის მინიმუმი თქვა. ესეთი რაღაც. ეს რამხელაც სარგებელს. რამხელა სარგებელს მისცემს ეს ქვეყანას და კიდევ ერთი მე რატომ მეპარება ეჭვი. ის ადგილი სადაც ხაზარაძემ ქვიშა ამოტუმბა ზღვის სიღრმიდან, ზღვის ნაპირიდან და შექმნა ხელოვნური ბორცვი. ზეგანი შექმნა ქვიშის, რომელიც აგერ 2018 წლიდან მოყოლებული დღემდე წამლავს ადგილობრივ მოსახლეობას ავდარიანობის პერიოდში და ქარ განსაკუთრებით ცხელი და ქარიანი ქარიან ამინჩი. ის ადგილი ყველაზე გამოუსადეგარი და არასაჭირო არის სამრეწველო სავაჭრო პორტისათვის. იმიტომ რომ 2010 წლიდან 2015 წლამდე სამმა კომპანიამ, მათ შორის ორმა უცხოურმა კომპანიამ, რომელმაც რამდენიმე მილიონი მიიღო ამაში და ქვია, გააკეთა გამოკვლევა და ერთი და ზუსტად ერთი და იგივე ადგილი მონიშნა პორტის საშენებლად, რომელიც დღევანდელი ქვიშის ზეგანიდან 1 კილომეტრი, კილომეტრ ნახევრის სამხრეთით არის ფოთისაკენ, ფოთის მიმართულებით მდინარე თიქორის შესართავთან. ამათმა დატოვეს ის ადგილი, სადაც ქვიშა ამოტუმბა ხაზარაძემ. ხაზარაძე დღეს საქართველოს მთავრობას ედავება მილიარდ ნახევარ დოლარს. და რაში ედავება? იმაში, რომ მან უნამუსოდ თანხმობა განაცხადა იმ პროექტის, ასე ვთქვათ, პატრონობაზე, რომლისთვისაც არც ფული გააჩნდა, არც გამოცდილება გააჩნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არც პროექტი გააჩნდა და არც სინდისი არ გააჩნდა. და ჩააგდო ეს პროექტი, როდესაც 2018 წელს პირველი გემები უნდა ჩამოსულიყვნენ იქ და 2019-ში უკვე 70-80% უნდა დამთავრებულიყო, თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი დაკარგა საქართველომ, რამდენი მილიარდი დაკარგა. მერე ეს კი არ არის მარტო დანაკარგი, არამედ როდესაც ასეთი მეგა პროექტები შენდება, მაშინ ეს ისევ ჩემი ლიხტენშტეინელი ექსპერტებისგან მაქვს წერილობითი დასკვნა ამასთან დაკავშირებით, რომ ასეთი პროექტის სწრაფ და წარმატებულ რეალიზაციას ყოველთვის მოყვება 10-ჯერ მეტი ინვესტიცია ქვეყანაში. იმიტომ რომ ეს არის მაგალითი სხვებისათვის, რომ დიდია მოგება. რა თქმა უნდა, 15 მილიარდიანი პროექტი განხორციელდა ყოველგვარი პრობლემის გარეშე. თქვათ, ასე მომხდარიყო, რა ქვია, საქართველოში. ამ ეს იყო სხვებისთვის მაგალითი და 10-ჯერ მეტი ინვესტიცია უნდა შემოსულიყო საქართველოში. საქართველოს მთავრობამ სამწუხაროდ ვერ გაბედა, რომ ხაზარაძისთვის პასუხი მოეთხოვა. მე არ მინდა არავისი დაპატიმრება და არავის ციხეში ჯდომა. მე ვიცი კარგად, რასაც ნიშნავს ეს, იმიტომ რომ შევარდნაძის დიქტატურის დროს საქართველოში მე თვითონ გამომიცდი ეს, რას ნიშნავს ციხეში ჯდომა. რა ქვია და ერთ-ერთ ამას ვამბობ, ვერ გაუბედეს ხაზარაძეს, საქართველოს მთავრობამ ვერ გაუბედა, რომ ის მიეყენებინა კედელზე და მისთვის დაიკისრებინა ის უზარმაზარი ჯარიმა, რასაც ახლა საქართველოს თხოვს, მთავრობას თხოვს. რატომ? მე მიჩნდება ძალიან ესეთი სერიოზული კითხვა. ხომ არ არის რაიმე ძალიან ცუდ უბედურ საქმეში გარეული საქართველოს მთავრობა, იმიტომ რომ იმდროინდელი მთავრობა მართავს დღესაც საქართველოს ხაზარაძესთან ერთად და ამიტომ ხოვერ უბედავს ხაზარაძეს იმას, რომ იქით დააკისროს ჯარიმა იმ უზარმაზარი ზარალის გამო, რაც საქართველოს მიადგა პირველი ტენდერის ჩაშლის დროს. ესე იგი, ეს ერთი მომენტი კიდე, რომელიც აი ანუ ადგილმდებარეობა პორტისა. აქ არაფრით არ შეიძლება ამ ადგილას, ამ ქვიშის გასწვრივ დადგეს იმდენი გემი, რომელიც 100 მილიონ ტონა ტვირთ ბრუნვას აწარმოებს საქართველოსთვის. 100 მილიონი კი არა, 15-20 მილიონი, ეს არ არის ჩემი გათვლა, ეს არის იმ ექსპერტების გათვლა და სპეციალისტების, რომლებისგანაც მე ვისწავლე ის სასაუბრო თემა, რომელსაც მე ახლა თქვენთან ერთად, ვსაუბრობ აქ. 15-20 მილიონი, ეს იქნება ჭერი ამის შესაძლებლობის. დანარჩენს ეს ვერ გააკეთებს. მაშინ თქვით თქვენ ოჯახაშენებულებო, სიმართლე, რომელიც ცოტათი მაინც იქნება ახლოს რეალობასთან.
და ნუ იძახეთ იმას მილიონს, თუმცა არავინ ხმამაღლა ამას არ ლაპარაკობს, თუ დააძალებ რომელიმე ტელევიზიით გამოსულს ექსპერტს ან სამთავრობოს ჩინოვნიკს, იმ შემთხვევაში შეიძლება ამისი თვითმწეობაზე ილაპარაკოს იმისი, რა ქვია, ტელბრონაზე. სიგეს არ არის რეალური, მაგრამ ეს აბსოლუტურად არ არის რეალური. თქვენ თუ დაგაინტერესებთ მომავალში, მე შემიძლია მოიწვიო ეს ექსპერტები და დავსვა თქვენთან ერთად, ქართველები არიან. ძალიან საინტერესო იქნება. და აი ესენი დეტალებში განიხილავენ ამას ყველაფერს. მე ამას ვამბობ მხოლოდ ჟურნალისტის დონეზე, რომ იმ ჟურნალისტის, რომელმაც ამ 10 წლის განმავლობაში ლამის დისერტაცია დაიცვა ამ თემაზე, მე იმდენი ვისწავლე პორტებთან მიმართებაში, ტრიბუნალთან მიმართებაში. თითქმის ყველა შეხვედრას, მნიშვნელოვან შეხვედრას, ბატონი ქარჩაევასაც მე დანაცლები ვარ ევროპაში და საქართველოში აქ ჩვენთან. ბატონ დავით, ახლა ეს პორტირო აშენდება, მე ამაში ეჭვიარ მეპარება და თავისთავად ეს აპრიორი უნდა აშენდეს, ხო? მასაა, იმიტომ რომ რახან დღეს უკვე ეს გადაწყვეტილია ეს საკითხი, ნუ ახლა ჩინეთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, მე ამაში დარწმუნებული ვარ. მაგრამ მე ერთი სხვა რამე მაინტერესებს. ამ შემთხვევაში რას მიიღებენ, რამე პოლიტიკური ფაქტორი აგენაცვალე თქვენ? მე რა მახსოვდობაში, აი აფხაზეთთან მიმართებაში რამე პოლიტიკური წონა ექნება მას დაუშვათ ამ ანაკლი სპორტს? ერთი მაშინ ისე უნდა მიუბრუნდე იმ ექსპერტებს, იმ ექსპერტთა ჯგუფს. იქ იმ დასკვნაში იყო ერთი ასეთი სიტყვიერ შენიშნა, იყო შენიშნა კი არა, განცხადება დაახლოებით ერთი 200 კაცი ესწრებოდა, რა ქვია, ამ ანაგლი აპორტის განხილვას. ზოლინგენში მოხდა ეს, რა ქვია, ზოლინგენი ერთ-ერთი ცნობილი ქალაქი არის გერმანიაში, რა ქვია, იქ იყო ჩვენი შეკრება მაშინ და იქ ითქვა ასეთი რაღაცა, რომ ხშირად გსმენია ჩვენ ბატონი დავით ქობალიასგან, რომ მისი ქვეყანა ისრაფის ევროგაერთიანებაში შესვლისკენ და ასევე მისი მათ ინტერესებში შედის ნატოში შესვლა, ყველაფერი ეს დაკავშირებული არის მათ ჩავ, ზუსტად ვამბობ სიტყვით, ბევზე ნახპარ, ასე ქვია, ავი მეზობლის გამო. თუ კი ეს პროექტი Power China-სთან ერთად განხორციელდება ანაკლიაში, მათ არ დაჭირდებათ არც ევროპაში, ევროგაერთიანებაში შესვლა და არც ნატოში შესვლა საკუთარი თავის დასაცავად, რადგანაც 15 მილიარდიან ჩინურ ინვესტიციას ვერც რუსეთი და ვერც ამერიკის ვერც სხვა ამერიკის შეერთებული ან ამერიკის შეერთებული შტატები ბუს ვერ აუფრენს ცხვირ წინ. დაცული იქნება საქართველოს თავიდან ბოლომდე. რას ნიშნავს საქართველოს დაცული იქნება თავიდან ბოლომდე? როდესაც ასეთი პროექტი აშენდება საქართველოში, მაშინ ტრობას ავიწყებს ადამიანს ძალიან დიდარ მეზობელთან ან მეგობართან ურთიერთობა. ჩვენი და აფხაზების ურთიერთობა როგორი იყო, მე მაქ ერთ-ერთ იმაში, რა ქვია, ერთ-ერთ ნოველაში ამასთან დაკავშირებით, დილით აფხაზი თუ დაასწრებდა მეგრელს, იმიტომ რომ ესენი ნუ თქვათ ქართველს, ადგომას აუცილებლად გადაიხედავდა მის ეზოში. თუ კი მას რაიმე ახალი და კარგი ჰქონდა გაკეთებული, ეცდებოდა რომ იმისთვის ცოტათი მაინც ეჯობნა, რომ მეგრელს გაღვიძებოდა, ან იგივე ქართველს გაღვიძებოდა სურვილი, რომ გაჯიბრებოდა მას. ეს შურის გამო კი არ იყო, ეს იყო კეთილმეზობლური, კეთილმეგობრული, კეთილმორდუობის და კეთილნათესაობის შეჯიბრი ერთმანეთთან. ესე იგი, ამიტომ მას აინტერესებდათ ერთმანეთის გაზრდა, რომ უფრო უკეთესად ეცვა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, და ვერ დაგვიდგებოდა, ვერ დაუდგებოდა ამას წინ ვერაფერი ამ როგორ წარმატებით შესრულებულ პროექტს, ანაკლია პორტს, და ეს ავტომატურად მოახდენდა აფხაზების და ქართველების შერიგებას. მით უმეტეს, რომ ყველას გასაგონად ვამბობ, სანამ საქართველოში მიდიოდა საუბარი ანაკლიაში სამრეწველო სავაჭრო პორტის მშენებლობაზე, არავის არ სმენია ოჩამჩირეში რუსული ბაზის მშენებლობის შესახებ რაიმე სიტყვა. მაგრამ როგორც კი გამარჯვებულად გამოცხადდა ხაზარაძე და კონტი, ისა ქართველ ამერიკელი, რა ქვია, მათმა მთელი წლის განმავლობაში მხოლოდ პორტი არავის არ უშენებია, ტერმინალი. ეს იგივე იყო, რომ ტერმინალი თან შრალი ტვირთების გადასატანი ტერმინალი, ეს პირდაპირი მინიშნება იყო იმისკენ, რომ აქ პორტი არ შენდებოდა.
მაგრამ ეს ტერმინალი პირთი უნდა ჩამოიტანოს ან მინდა წაიოს. კი, მაგრამ არის გემა უნდა ჩამოიტანოს. კი, გემა უნდა მოიტანოს, გემა უნდა მოიტანოს, მაგრამ პორტზე არისო ლაპარაკი. ტერმინალი არის ერთი ნავმისადგომი, რომელიც ერთი სახეობის ტვირთვისთვის არის მხოლოდ გამიზნული. ამიტომ ეძახიან ყულევის იმას ტერმინალს, ის პორტია ფაქტიურად თავისი გარეგნული ფორმით, შინაარსით უყველაფერი, მაგრამ მხოლოდ ერთი სახეობის ტვირთი შედის ჩიგნი და არის ტერმინალი. და პორტია იმ შემთხვევაში, როდესაც მშრალი ტვირთი, ნაყარი ტვირთი, გაზი და ყველაფერი მრავალფეროვანი ტვირთი, როდესაც ამათმა პირდაპირ მიანიშნეს, რომ ამათ სხვა არაფერი არ აინტერესებდათ გარდა იმისა, რაც გენერალმა, გადამდგარმა გენერალმა ჰოჯესმა თქვა 2019 წლის დასაწყისში, ანაკლია პორტი ჩვენთვის საინტერესოა ნატოს ჯარების მოძრაობისთვისო. ანუ რასაც მე ვწერდი 2013 წლიდან მოყოლებული 2018 წლის ჩათვლით, მაშინ 19-ის დასაწყისში თქვა, მაგრამ ეს თვითონ თქვა ამერიკელმა გენერალმა, ჩემი მოგონილი არ არის. სანამ არ შეწყდება საუბარი ამ დრაკვია ნატოზე და ამერიკულ ტერმინალზე, მანამდე ჩვენ არანაირი შანსი არ აქვს ანაკლიაში რაიმე ავაშენოთ. ამიტომ მე ვაცხადებ გახსნილად და დახვეწილად გააკეთოს განცხადება საქართველოს მთავრობამ და გამოაქვეყნოს კონტურები იმპორტისა, იმიტომ რომ ეს არაფრით არ საიდუმლოებას დღეს არ წარმოადგენს. რა ფორმა უნდა კონდეს მას და ჩვენ ერთი საათის განმავლობაში დავდებთ დასკვნას, იქ რამდენ მილიონ ტონა ტვირთბრუნვაზე შენდება ანაკლიაში პორტი. ამას მე ვაცხადებ ანაკლია პორტის ეკოლოგიური მონიტორინგის ჯგუფის სახელით, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ნოდარცი უწივაძე, და სადაც გაერთიანებულია ქართველი და უცხოელი უმაღლესი დონის სპეციალისტები, როგორც გემის, როგორც პორტის, ასევე ზღვისნაპირის და ასე შემდეგ, რაც ამას ეკუთვნის. დღეს მიდის საუბარი იმაზე, რომ აკო საუბარი იმაზეც არისო, რომ თავისუფალი ეკონომიკური ზონა უნდა აშენდესო იმაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ოჯახაშენებულებს ნამდვილად არ აქვთ წაკითხული ის პროექტები, რაც ფინიშის სორზე გასულ ქარჩავას და ერაგიას გუნდს ჰქონდა, კონსორციუმ ანაკლია პორტი და ეკოპარკს, და თუნდაც ხაზარაძეს გაგვრით ამბობდა გარდა პორტისა კიდევ აქ ვაპირებთ რაღაცასო, რა ქონდა ანაკლია პორტი და ეკოპარკს, იგივე ქარჩავას ჯგუფს, ქარჩავას კონსორციუმს. ქონდა აშენებული იყო ანაკლია და ანაკლია პორტიდან სულ რამოდენიმე კილომეტრში სატვირთო აეროპორტი. აჰა, სატვირთო აეროპორტი, რომელსაც ექნებოდა სადღაც, ზუსტად ვერ ვიტყვი, არ მინდა დამახინჯებული ციფრი თქვა, ყველა ტვირთი საჰაერო, რომელიც წამოვიდოდა ევროპიდან, აზიიდან ევროპისკენ, საშუალედო აეროპორტი ექნებოდა ანაკლიაში. იქვე უნდა აშენებულიყო გემსარემონტო ქარხანა იმპორტთან, იქვე უნდა აშენებულიყო გემსამშენებლო ქარხანა, იქვე უნდა აშენებულიყო საზღვაო სკოლა და საზღვაო უნივერსიტეტი, უმაღლესი სასწავლებელი. მე მახსოვს, კვირიკაშვილმა გააკეთა თავის დროზე ასეთი განცხადება, ჩვენ გამარჯვებულიო, ანაკლიას აუშენებსო, სპორტულ სტადიონებსო და კლინიკასო. ესე იგი, წარმოადგენა არ ქონდა ამ კაცს, რას წარმოადგენდა, ეს რა ქვია, 5 მილიარდ ნახევრიანი ანაკლია პორტი, რომელიც და 5 მილიარდ ნახევარი რას წარმოადგენდა. თუმცა მათმა ის გაანახევრეს, ის რა ქვია, ღირებულება ამისი, და ისინი ამბობდნენ სადღაც 2 ნახევრიდან 3 მილიარდამდე უნდა დაждდესო ესო. მინდა მაყურებელს კიდევ ის უთხრა, რომ ისე მე მაინტერესებს ამდენი წუთი დაგჭა სასაუბრო, რომ ისე დაგიგმოთ. დამჭასო 2-3 წუთი. კი ბატონო, მაშინ იქნება კონდეთ თქვენ შეკითხვა და შეკითხვა ის არის, ის მექნება თავისუფლად ხადი ამ შემთხვევაში ჩვენთვის და ჩვენი ფორმატისთვის უმთავრესი არის აფხაზთა და უშუალოდ აზრი ამ შემთხვევაში, აფხაზთა აზრი კი არა, იმდენად ამდენად აფხაზეთის პრობლემის მოგვარების რამე კონტურები შეიძლება კიდევ იყოს მასტიმულირებელი როლის თამაში შეუძლია თუ არა აქ ამ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ გავიმეორე. ესენიც დაახლოებით უტოლდებიან იმ თანხას, რაზედაც საუბარი ქონდა ქარჩევა ერაგიას პროექტს, რა ქვია, სადღაც
4 მილიარდამდე მიდის ამათი ღირებულება 4 მილიარდამდე 4 მილიარდამდე 4 მილიარდამდე მარტო პორტი და დანარჩენი ახლა ინფრასტრუქტურა ეს იმას ვერაფერი ვერ შეცვლის რადგანაც ის გზა რომელიც ის ავტობანი რომელიც დღეს საქართველოს მართლა გამშვენებს არაფერში არ გამოადგება ამ პორტს რადგანაც თქვენ დააგვერდით დღესასწაულების დღეებში ადგილობრივი მოსახლეობის და ტრანსპორტის რა ქვია მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს ეს და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მილიონობით ტონა ტვირთი რო წავიდეს აქედან ეს რას გააკეთებს მე იმეც მაძლევს ის რომ ისევ ჩინეთი გახმაურდა ამ პროექტში და ჩინეთი არის წამყვანი ამ პროექტში ერთადერთი ქვეყანაა ჩინეთი რომელსაც ეს გზა აინტერესებს ეს არის მეხუთე ცდა ახალი აბრეშუმის გზის ტელეფანის საკითხი და რახან ჩინელები მონაწილეობენ ამაში ჩინელებს გააჩნიათ ევროპისთვის საქონელი, იმიტომ რომ რაც კი ევროპაში იყიდება 70-80% არის ჩინეთში აწარმოებული. და სამჯერ თუ დააჩქარებს ეს სამი თვე უნდა ჩინეთიდან სხვა საზღვაო გზებით ტვირთის ჩასვლას. 12 დღეზე შეიძლება ეს 12 დღეზე 18 დღე ვთქვათ, 20 დღე ვთქვათ, ეს არის რეკორდულად სწრაფი დრო. თქვენ წარმოიდგინეთ რამდენიმე მილიარდიანი, რომელიც 20 მილიარდამდე ადის საქართველოს შიგნით ვის ეშმაკს მოაბრუნებს საქართველოს სასიკეთოდ და ჩვენ ეშმაკთან კი არა გვაქვს ურთიერთობა აფხაზების სახით ჩვენ გვაქვს ორივე მხარეს ერთნაირად განაწყენებულ ხალხთან არანაკლებ განაწყენებულია ქართველი აფხაზზე აფხაზი ქართველზე ასეც უნდა იყოს და ამათში თუ ასეთი პროექტი მოახდენს განსაკუთრებულ ზეგავლენას, თორემ არავითარი დიპლომატია, არავითარი ვიღაცის ჩარევა, არავითარი დაპირებები, ეს არც ერთ შემთხვევაში არანაირი შედეგის მომტანი არ იქნება. ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთვის ცნობილი იმ არასამთავრობოებისათვის ძალიან კარგი გასართობი, რომელსაც გასართობთან ერთად საკმაოდ დიდი შემოსავალი მოაქვს. დიდი მადლობა ბატონო დავით. ძირფასო ტელემაყურებლებო. ქვენც მივხვდით მართლაც ეს არის ის პროექტი რომელიც შეიძლება აფხაზეთი და საქართველოს ერთად შეარიგოს და ერთსივრცეში იცხოვრონ მათმა აი ეს არის ყველაზე მთავარი და თურმე რამხელა რესურსი ქონია რამხელა ძალა ქონია მე ძალიან კარგია ჩვენი ნათესაობაც ახლობლობაც მეგობრობაც სიცხესმიერობაც გენეტიკაც საერთოდ აქვს ძალიან ბევრი მაგრამ ეს ამას ჭირდება თავისი ეკონომიკური სიძლიერეც და ეს ეკონომიკური სიძლიერეც ერთ-ერთი აკერა რა ზანა ბატონმა დავითმა აი სწორედ ერთ-ერთი პოსტულატი ერთ-ერთი მთავარი ძარღვი სწორედ გახლავთ ამ ანაკლიის პორტის აშენება მე მინდა რომ დიდი მოწიწებით ყველას მადლობა გითხრათ ყველას იმის გამო რომ გვისმენთ ჩვენ იმის გამო რომ ჩვენ მართლაც მივდივართ წინ და ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ჩვენ ძალიან ძლიერად რომ აფხაზმა და ქართველმაც მათმა მეგობრობამ მათმა სიყვარულმა სწორედ ეკონომიკური სიძლიერე ერთად ააშენონ და ერთად იგზნონ ის სიკეთე რაც დღეს მსოფლიოში არის შესაძლებელი დიდი მადლობა ბატონო დავით მადლობა მოგზანებისთვის ასეთი ძალიან საინტერესო და საქმენი საუბრისთვის და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ დღეს არ დავითავრები ამით საუბარი ჩვენ ალბათ ექსპერტებთან ერთად თუ ჩვენ დავდებით რაღაცა პროგრესიც იქნება ანაგლის პორტთან დაკავშირებით და რაღაცა რომ დაიძურება ახლა იქ საკითხები და რომ დაიწყება ის პროცესი მაშინ მე თქვენს ექსპერტებთან ერთად გელოდებით და ჩვენ აუცილებლად ჩვენ ტელემაყურებლებს კიდევ ერთხელ დეტალურად გავესაუბრებით იმ საკითხებზე რომელიც თქვენ ასე კარგად და ლამაზად წარმოადგენთ. დიდი მადლობა.